მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ქართულ არხზე, უცნობი მედია ჰოლდინგის და ჩემი პროექტით აი ევროპა, მაგრამ დღეს მოგითხრობთ არა ევროპაზე, არამედ მოგითხრობთ ისრაელზე, ქვეყანაზე, რომელიც ომშია 70 წლის განმავლობაში. დღიდან ამ ქვეყნის დაარსებისა ისრაელს ომი გამოუცხადა არაბულმა სამყარომ, რომელი ომიც დღემდე გრძელდება, ეს არის ქვეყანა, რომელმაც დაამტკიცა, რომ ომის პირობებშიც მას შეუძლია ძალიან წარმატებული სახელმწიფო შექმნას და ააშენოს. დღეს მე ვისაუბრებ ჩემს მეგობართან, ცნობილ ებრაელ ჟურნალისტთან, ცვი ზილბერგთან, რომელიც გახლავთ ცნობილი რადიოს მთავარი რედაქტორი და წამყვანი და მიმოვიხილავთ იმ საკითხებს, რაც ხდება ამ წუთში ისრაელში. მინდა შემდეგი რამე კითხოთ, უკვე 70 წელია ეს ყველაფერი ხდება. არაბები არანაირად არ წყნარდებიან ამ მიწაზე და მაინც რაში ამ ყველაფრის მიზეზი? ისრაელის პრობლემის ამ კონფლიქტის მოგვარება მსოფლიომ ვერ შეძლო ამდენ ხნის განმავლობაში. თუ ჩვენ ამ კონფლიქტის ისტორიაზე ვისაუბრებთ, მაშინ ნახავთ, რომ ყველაფერი სათავეს იღებს ჯერ კიდევ გასული საუკუნის 30-იანი წლებიდან, როდესაც ებრაელები თანდათანობით ბრუნდებიან ამ მიწაზე. სწორედ მაშინ იწყება ებრაელთა პირველი დარბევები, მაგალითად ჰებრონის დარბევა, რომელიც იყო სასტიკი და საშინელი, რომლის დროსაც დაიღუპა უამრავი ამოსული ებრაელი. ამ კონფლიქტს აქვს ორი მხარე, კონფლიქტის ნაციონალისტური ფესვები და რელიგიური ფესვები. და თუ პირველ შემთხვევაში იყო კიდევ იმედი იმისა, რომ ჩვენ ხელს მოაწერდეთ სამშვიდობო ხელშეკრულებას და ბოლოს და ბოლოს იქნებოდა ორი ქვეყანა ორი ერისათვის, მაშინ როდესაც კონფლიქტმა მიიღო უკვე რელიგიური შეფერილობა და ხასიათი, ნათლად გამოჩნდა, რომ არანაირი გამოსავალი აღარასდროს აღარ იქნება. იმიტომ რომ რელიგიური კონფლიქტები როგორც წესი არასოდეს არ სრულდება და არ აქვს მოგვარების გზა. როდესაც შენ ეზიზღებით, იმიტომ რომ შენ არ ხარ ეგრეთ წოდებული ჭეშმარიტი რწმენის მიმდევარი, აქ უკვე აღარანაირი არგუმენტი აღარ არსებობს და ყველაფერი კარგავს მტკიცებულებებსა და ას. შესაძლებელია ითქვას, რომ მთელი ისტორიის მანძილზე 1948 წლის დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ და რა თქმა უნდა მანამდეც ებრაელები მზად იყვნენ ხელი მოეწერათ ნებისმიერი ხელშეკრულებისათვის, ნებისმიერ პირობებში. როდესაც მოხდა პალესტინის გაყოფა 1947 წელს, რა თქმა უნდა ებრაელებისთვის არასასურველი პირობებით, რადგანაც ისინი დარჩნენ ძალიან მცირე ტერიტორიით და გაცილებით მეტი ტერიტორია მიეკუთვნა პალესტინის სახელმწიფოს. ებრაელებმა თქვეს: დიახ, ჩვენ თანახმანი ვართ, მთავარი იყო სახელმწიფო, მაგრამ არაბებმა თქვეს: უარი. 1948 წელს, როდესაც დამოუკიდებლობა გამოცხადა, იმ წუთიდანვე არაბული ქვეყნები თავს დაესხნენ ისრაელს და გამოაცხადეს ომი, რომელ ომშიც ისრაელმა ხელში ჩაიგდო მიწების ნაწილი. რა თქმა უნდა, გაჩნდნენ პალესტინელი ტოვილები, რომლებიც ამ მიწებს ტოვებდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ებრაელები თხოვდნენ დარჩენას და მშვიდობიან თანაცხოვრებას. რა თქმა უნდა, მაშინ არაბული სამყაროს ლიდერები პალესტინელებს ეუბნებოდნენ: გამოდით უსაფრთხო ადგილას რამოდენიმე ხნით, ჩვენ გავანადგურებთ ებრაელებს და თქვენ მშვიდობიანად დაბრუნდებით. მაგრამ ეს ასე რა თქმა უნდა არ მოხდა. 1967 წელს 6-დღიანი ომის შემდეგ, როდესაც პალესტინის ყველა ტერიტორია აღმოჩნდა ისრაელის ხელში, ისრაელმა შესთავაზა მათ მიწების დაბრუნება მშვიდობის სანაცვლოდ. ზუსტად იმ საზღვრებში, რომელი საზღვრებიც იყო 1948 წლამდე, მაგრამ არაბები შეიკრიბნენ ხარტუმში, სუდანის დედაქალაქში და ხელი მოაწერეს ხარტუმის ქარტიას, სადაც ჩაწერეს, რომ არასოდეს ისრაელთან არ წავლენ არანაირ ნორმალიზაციაზე და პრობლემის მოგვარებაზე, რაც დღემდე გრძელდება. თუმცა 80-იან წლებში, როდესაც ისრაელის პრობლემამ ასე თუ ისე დაკარგა აქტუალურობა, როდესაც უკვე საბჭოთა კავშირი დაიშალა და პალესტინელმა არაბებმა დაკარგეს მთავარი მოკავშირე და მხარდამჭერი საბჭოთის სახით, გახსოვთ, რომ პალესტინის საკითხი მუდამ იყო ცივი ომის შემადგენელი ნაწილი. პალესტინის განთავისუფლების ორგანიზაცია დათანხმდა დამჯდარიყო მოლაპარაკების მაგიდასთან, ეცნო ისრაელი და ესაუბრა იმ საზღვრებზე, რომელიც არსებობდა 1966 წლამდე. რა თქმა უნდა, არაბები ხმას არ იღებენ იმის თაობაზე, რომ პალესტინის განთავისუფლების ორგანიზაცია შეიქმნა მხოლოდ 1966 წელს, ხოლო ეს ტერიტორიები ეკუთვნოდა იორდანიასა და ეგვიპტეს, ანუ ღაზა იყო ეგვიპტის ნაწილი, ხოლო დასავლეთის ნაპირი იორდანიის. ხოლო იორდანიისა და ეგვიპტის მიზანი კი მაშინ იყო ჩაეყარათ ებრაელების ზღვაში და შეექმნათ პალესტინის დიდი სახელმწიფო. პალესტინური ნაციონალიზმის ფესვები მიდის ასევე რელიგიურ ასპექტებში. მუფტი ჰაჯი მინ ალ-ჰუსეინი იყო რადიკალურად განწყობილი სულიერი ლიდერი, რომელმაც მეორე მსოფლიო ომის დროს მხარი დაუჭირა ჰიტლერს და შეხვდა კიდეც მას. ეს პიროვნება ორგანულად ვერიტანდა ებრაელობას და ისრაელის სახელმწიფოს. სწორედ მისგან მოდის ასეთი მძლავრი ანტისემიტიზმი და კონფლიქტის რელიგიური ნარატივი. ეს რაც შეეხება კონფლიქტის ისტორიულ წიაღსვლას, რაც შეეხება დღევანდელობას, დღესდღეობით ხდება შემდეგი. თვითონ პალესტინელები არიან გაყოფილნი ორ ნაწილად. ერთი ნაწილი, ანუ პალესტინის ავტონომია, დასავლეთის სანაპირო, რამალა და ასე შემდეგ, ფახტის მართველობი და მეორე აგრესიული ისლამისტური მართველობის ქვეშ ყოფი ღაზას სექტორი.
ამიტომ თამამად შეიძლება ითქვას, რომ დღეს არის ორი პალესტინის ავტონომია, ერთი ნაწილი, რომელსაც არ უნდა ისრაელთან მოულაპარაკებები, იმიტომ რომ კაპრიზებსა აყოლილი, და მეორე ავტონომია, რომელიც საერთოდ არ ცნობს ისრაელის სახელმწიფოს და იბრძვის მისი განადგურებისათვის. მხედველობაში მაქვს, რა თქმა უნდა, ღაზას სექტორი. რა თქმა უნდა, მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ისრაელი მუდამ ცდილობდა და მუშაობდა იმაზე, რომ შეექმნა პალესტინის სახელმწიფო. ეს არ იქნება მართალი. უფრო მეტიც, მუსირებს აზრი, რომ ისრაელმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ორგანიზაცია ჰამასის ჩამოყალიბებაში და ამაგერეთ წოდებულ პალესტინის გახლეჭვაში. კიდევ ამბობ, არის ასეთი აზრიც, რომ ჰამასის შექმნის სათავეებთან დგას ისრაელის სპეცსამსახურები, რომელსაც ეგონათ, რომ ისლამური წინააღმდეგობა საპირწონე იქნებოდა პალესტინის განთავისუფლების ორგანიზაციისა და გავლენას მოახდენდა იმდროინდელ პალესტინის განთავისუფლების ორგანიზაციის ტერორისტებს. თუმცა ამ დროისათვის ბენიამინ ნეთანიაჰუს და ლიქუც ხელს აძლევს პალესტინური ძალთა ასეთი გადანაწილება. რადგანაც როცა საკითხი დგება პალესტინელებთან მოლაპარაკებაზე, მყისერად ისმის კითხვა, თქვენვის გულისხმობთ ამ ორიდან და რომელთანაა შესაძლებელი მოლაპარაკების დაწყება. თუ ეს ორი მხარე ერთმანეთთან შეთანხმებას ვერ ახერხებს, როგორ შეძლებს ისრაელი მათთან საერთო ენის პოვნასა და სახელმწიფოზე ლაპარაკს? აი ასეთი მარტივია ხოლმე ისრაელის პასუხი აღნიშნულ საკითხს. მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე მაინც ვთვლი, რომ ხვალურამ შეთანხმება შედგეს ისრაელსა და პალესტინას შორის და ხელით მოაწერონ დოკუმენტს, ძალიან რთული იქნება მშვიდობის დამყარება. ეს ასე არ მოხდება. იმისათვის, რომ რაიმე იმედი გამოჩნდეს და რამეზე მოეწეროს ხელი, საჭიროა და უპირველესია ჩვენსა და პალესტინელებს შორის გაჩნდეს ურთიერთობის ფაქტორი. სწორედ ურთიერთობის საკითხი არ არსებობს პრაქტიკულად და ამაშია სწორედ უდიდესი პრობლემა. ამ საკითხს, რა თქმა უნდა, ვერ მოაგვარებს გაერო. მოაგვარებს კი არა, და სწორედ გაერო ახანგრძლივებს ამ პრობლემის არსს და არსებობას. შექმნილია უამრავი გაეროს უწყება პალესტინელი ტოვილებისათვის, რომლებიც თაობიდან თაობამდე იღებენ ფულს ამ ტოვილების შესანახად და დასახმარებლად. მე მგონი, უკვე მეექვსე თაობა გაიზარდა ამ ტოვილების, რომლებიც დღემდე მიმაგრებულნი არიან გაეროს სააგენტოებს. ამას წინათ ვნახე ზუსტად რეპორტაჟი, თუ როგორ მიდიან საფრანგეთში პალესტინელ ტოვილთა სააგენტოში. იმ პირველი თაობის ტოვილების შთამომავლები საკმაოდ მდიდარი და ძვირადღირებული მანქანები იღებენ ეგრეთ წოდებულ გაეროს შემწეობას. ეს ხალხი არასდროს არ ყოფილა პალესტინაში, დაიბადნენ საფრანგეთში, ისწავლეს, გაიზარდნენ, დიდი ბიზნესი გააკეთეს, მაგრამ დღემდე არიან გაეროს სააგენტოებზე მიწერილი. პრობლემის აი ასეთი მომგვარებელია გაერო, ამიტომ მისი როლი ფაქტიურად გამოურიცხვთ. ის ფული, რასაც გაერო გამოყოფდა პალესტინელი ტოვილებისათვის, თავად პალესტინის განთავისუფლების ორგანიზაციის მიერ იძარცვებოდა და მეტ კეთილდღეობას ხმარდებოდა. რაც არ იძარცვებოდა, ის, რა თქმა უნდა, ტერორისტული აქტების დასაფინანსებლად მიდიოდა. სამწუხაროდ და საუბედუროდ, გაეროს 30 წლიანი მცდელობის შედეგად რეგიონში მიღწეული იყო მშვიდობა, პრობლემა ზუსტად იქ დარჩა, სადაც 30 წლის წინ იყო. თუმცა ჩემი აზრით, ამ საკითხის მოგვარების ერთადერთი ფორმულა არის ორი სახელმწიფო, ორი ერისათვის, ისრაელის სახელმწიფოსთან ერთად პალესტინის სახელმწიფოს შექმნა. სხვა ფორმულა დღეისათვის არ არსებობს. ჩვენ უკვე ვნახეთ ოსლოს ხელშეკრულება 1993 წლის, რომელზეც ისრაელის და პალესტინის მხარემ მოაწერა ხელი. რა მოიტანა მან? ოსლოს ხელშეკრულება, ჩემი აზრით, პირიქით ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ისრაელ-პალესტინის ურთიერთობებს. სწორედ ამ ხელშეკრულებამ დაარღვია ის იმედებიდან დობა, რომელიც იყო ჩვენ შორის. ზუსტად ამ ხელშეკრულების დროს მოხდა, რომ რაც მეტად შორს მიდიოდა მოლაპარაკების პროცესი, მით მეტად იზრდებოდა პალესტინელების ტერორი ისრაელში. მაშინ თელავივში სახიფათო იყო ავტობუსში ჩაჯდომა, რადგანაც ყოველდღე ფეთქებდნენ ავტობუსებს ტერორისტები და იღუპებოდა ასობით ადამიანი. იყო ტერორის ისეთი საშინელი ტალღა, რომ თვითონ ოსლოს ხელშეკრულების იდეის სრული დისკრედიტაცია გამოიწვია. მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ევროპელებისგან განსხვავებით ძალიან პესიმისტურად უყურებ ისრაელ-პალესტინის ურთიერთობების პერსპექტივას, რადგანაც ახლო აღმოსავლეთში პრობლემის მოგვარება ამ ეტაპზე არ ხდება. მაგალითად, ევროპაში სხვაგვარადაა, შეიქმნა პრობლემა. რა თქმა უნდა, ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს და გვარდება კიდეც, მაგრამ აქ, ახლო აღმოსავლეთში პრობლემა კი არ გვარდება, არამედ პრობლემის გაყინვა და კონსერვაცია ხდება. მე რო ვცხოვრობ ამ სტატუს ქოს ფარგლებში, მე ამ სტატუს ქოს პროგრესირება ხდება, სადღაც თავს იჩენს პრობლემა, მე ისევ ამ პრობლემის გაყინვა ხდება და ასე ვართ უსასრულოდ, როცა მოტეხილს კი არ კურნავენ, არამედ ყინავენ. როგორ მოხდა, რომ ისეთმა ცნობილმა და ქმედით მარიანმა სადაზვერო მანქანამ, როგორც მოსადია, ასეთი შეცდომა დაუშვა და ფაქტიურად ვერ დაინახა ღაზაში მიმდინარე შეიარაღების პროცესი? ისრაელის დაზვერვა სინამდვილეში ეს ძალიან დიდი ლეგენდაა, რომ თითქოს ისრაელის დაზვერვა იდეალურია და გენიალური. ეს, რა თქმა უნდა, ასე არა. რა თქმა უნდა, რომ ისრაელის სადაზვერო სამსახურს აქვს ძალიან სოლიდური სამსახურებრივი გამოცდილება, მაგრამ სამწუხაროდ იდეალური არავინ და არაფერი არა. მოხდა ისე, რომ ეს ყველაფერი გაეპარათ. აი ზუსტად ისე, როგორც თავის დროზე გაეპარათ იომ კიფურის ომი.
რომელიც იყო საშინელი ისრაელის ისტორიაში. მიუხედავად იმისა, რომ იყო შეტყობინებები არაბ ქვეყნებში მომუშავე აგენტურისაგან, რომ მზადდებოდა ოპერაცია, იყო შეტყობინებები ასევე მეგობარი სადაზვერო სამსახურებისაგანაც. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, სადაზვერო სამსახურების ხელმძღვანელობამ თვალები დახუჭა, ხოლო პოლიტიკოსებს ვერ წარმოედგინათ, რომ არაბული სახელმწიფოები რამის გაბედავდნენ. რა თქმა უნდა, მაშინ ეს იყო ექვსდღიანი ომის ეიფორიის გამოძახილი, რომ თითქოს და არაბები კარგახანი ასე ვერ მოვიდოდნენ და თუ მოვიდოდნენ, ვერ გაბედავდნენ ასეთი თავბრუდამხვევი მარცხის შემდეგ რაიმენაირ სამხედრო ოპერაციას. სწორედ ამიტომ სადაზვერო სამსახურებს ასე თქვა და საგულშაგოზე ჩაეძინათ და იომ ქიფურის ომი იყო საშინელი გამოცდა ისრაელისათვის. რატომ გავიხსენა ეს ყველაფერი? ზუსტად იმიტომ, რომ ახალწორებ გავსი და იდენტური სიტუაცია შეიქმნა. ჯერ კიდევ 2-3 წლის წინ დაიწყო ასე ვთქვათ მოდუნობის პროცესი, როცა მთავრობამ გამოგვიცხადა, რომ ისრაელს არანაირი საფრთხე აღარ ემუქრება. ვარ ჩვიდა და წყნარად, რადგანაც ეგვიპტესთან და იორდანიასთან ყველაფერი დაალგებული და მოგვარებული. სირიასა და ლიბანს თავის საკუთარ მწვავე პრობლემები აქვს და ისრაელისთვის დიდი ხანი ვეღარ მოიცლიან. სირიაში სამოქალაქო ომია, ხოლო ლიბანი ასეთივე ომის წინაშე დგას. ორი ასე ვთქვათ გაკოტრებული სახელმწიფო, მაშინ ყველაზე დიდ საშიშროებას, რასაც სადაზვერო სამსახურები და ხელისუფლება წარმოგვიდგენდა, იყო წვრილმანი ქუჩის ტერორი, რომელიც შეიძლება მოზარდებს ჩაედინათ, რომელსაც ღარიბების ტერორს ვეძახდით და რომელთა აღკვეთაც პრაქტიკულად არაფერს არ წარმოადგენდა. სწორედ ამ ნარატივმა, რომ ჩვენ ყველა დავამარცხეთ და ჩვენ ვერავინ ვერ გვაჯობებს, რადგან ყველაზე მაგრები და კარგები ვართ, მიგიყვანა იქამდე, რომ ახლა ზუსტად საგულშაგოზე ჩაედინათ. დაზვერვა, რომელიც გადასული იყო გლობალური ინფორმაციების მოპოვებაზე, ირანის საფრთხეების შესწავლაზე, რომელიც სხვათა შორის ძალიან შორსაა ისრაელიდან, მიგიყვანა იქამდე, რომ სწორედ რომ გამორჩათ აქვე ყურის ძირში რაც ხდებოდა. აღმოჩნდა, რომ ჰამასმა ხელახლა შეძლო უამრავი იარაღისა და რაკეტის არსენალი შეძენა და დაგროვა. შეიძინა ისეთი რაკეტები, რომლებითაც შეუძლია ნებისმიერი სამიზნის დაზიანება ნებისმიერ დისტანციაზე, მთელი ისრაელის მასშტაბით. არადა სულ რაღაც რამოდენიმე დღის წინ, ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ისრაელის სახელმწიფოს ისტორიაში არაბული პარტიები პირველად მიიღებდნენ მონაწილეობას ახალი მთავრობის ფორმირებაში და შევიდოდნენ კოალიციაში. შეიქმნებოდა მთავრობა ნეთანიაჰუს მეთაურობით ან იმ პოლიტიკური ბანაკის ხელმძღვანელობით, რომლებსაც სურთ ნეთანიაჰუს გადაყენება. სწორედ მთავრობის ჩამოყალიბების ორივე სცენარში საჭირო იყო არაბული ერთი ან ორი პარტიის მონაწილეობა. აქამდე არაბული პარტიები არასოდეს არ შესულან ისრაელის მთავრობაში. ახლა კი იყო პერსპექტივა, რომ არაბული პარტიები შესულიყვნენ კოალიციაში, მიიღოთ მონაწილეობა საპარლამენტო კომიტეტების ჩამოყალიბებაში, ჩართულიყვნენ ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებში და ასე შემდეგ. და რომ ისრაელის არაბი ეროვნების მოქალაქეები გახდებოდნენ ამ ქვეყნის სრულუფლებიანი მმართველები ებრაელებთან ერთად და მონაწილეობას მიიღებდნენ სახელმწიფოს მართვაში, მის პოლიტიკურ ცხოვრებაში, მინისტრების და საპარლამენტო კომიტეტების თავმჯდომარეების რანგში. აი, სწორედ ამ დროს ხდება ის, რაც ხდება. ხდება კი არა და გვიფეთქდება პირდაპირ სახეში და ინგრევა მითი იმის შესახებ, რომ ებრაელებსა და არაბებს აქვს შანსი და პერსპექტივა თანაცხოვრების. აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი არის ილუზიები და რომ ძველი ინსტინქტები არსად არ გამქრალა და პირიქით გაიგუცა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არასასიამოვნო და საშინელი ფაქტი. ანუ ისრაელისთვის მოგებიანია პალესტინის სახელმწიფო შექმნა? რა თქმა უნდა, ისრაელისთვის მისაღებია, მაგრამ ჩვენ ისრაელში გვყავს ჩვენი რელიგიური ფანატები, რომლებიც საკმაოდ არიან და რომლებსაც ასევე არ სურთ არანაირი მოლაპარაკებები არაბებთან. აქედან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო დროს მარტო არაბების რადიკალიზაცია არ მომხდარა. ებრაელებშიც საკმაო რაოდენობით გამოჩნდნენ რადიკალურად განწყობილი ჯგუფები და მინდა ვთქვა, რომ მრავლადაც. ამიტომ ხდება ისე, რომ არაბების დასახლებაში მღელვარებამ სარკისებურად გამოიწვია ებრაული რადიკალური ჯგუფების შესატყვისი ქმედებები და რელიგიურ ჯგუფებში არაბებზე თავდასხმისკენ მოწოდებები. ისრაელის მასმედია ამ საკითხს სხვათა შორის ძალიან დიდ დროს უთმობს, ფაქტიურად იმდენივეს, რამდესაც არაბულ სექტორში მიმდინარე არეულობებს. მინდა გითხრათ, რომ შეიქმნა ისეთი მდგომარეობა, რომ ცოტა გაოგნებული და ცოტა დაბნეულები ვართ. დადგა მომენტი, როცა არ ვიცით რა ვქნათ. როცა ვერ გაამართლეს ჩვენმა ასე ნაკემმა სპეცსამსახურებმა და ვდგევართ ასეთ მდგომარეობაში და არ ვიცით სადაა გამოსავალი. დღეისათვის სულ ეს იყო. ჩვენ კვლავ შევხვდებით მომავალ კვირას ერთმანეთს ქართულ არხზე, უცნობი მედია ჰოლდინგის და ჩემი პროექტით აი ევროპა. დღევანდელ გადაცემაში კი შევეცადე ჩემს კოლეგასთან ერთად თქვენთვის მომეთხრო რა ხდება ისრაელში, მიმოგვეხილა ის მდგომარეობა და ის სიტუაცია, რაც ამ წუთში ხდება ამ ქვეყანაში, და გემშვიდობებით, მშვიდობა ისრაელს, მშვიდობა მსოფლიოს. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ კვირას ქართულ არხზე. გვიყურეთ და დარჩით ჩვენთან.